ფილმ სახმოვანებს საიტი mykadri.com-ი. Langskate, Lakeshire Entertainment და Skate Films ერთად წარმოგიდგენთ. Hotchkiss Pictures-ის Lakeshire Entertainment-ის Langskate-ის და Skate Films-ის პროდუქციას. მე, Frankenstein-ი. ნესულიშ თამპერეს 1795 წლის ზამთარში ცოცხალი გვამი სულის გარეშე შეკერილი რეამინირებული ძალი დაბრუნებული სულელების ქვეყანაში შექონა ახალი ქნილება და მერე შეეცა და გავენად გურებინე მაგრამ მე გადარჩი და შევძელი მასთან დაბრუნება Elizabeth, სიცოცხლე სიცოცხლის წინ, აი რამ სწორდა მე. და მე წავართ სიცოცხლე მის საყვარელ ცოლს. მან მე გამომაგდო შორს ჩრდილოეთით. ციცივის არ მეშინოდა, მისთვის კი ეს ასიკვდილო იყო. მეკი დამახე მას საგვარეულო სასაფლაოზე თუმცა ეს მას არ დაუმსახურებია ვიფიქრე რომ ეს დასასრული იყო მაგრამ აღმოჩნდა რომ ეს მხოლოდ დასაწყისი იყო გელოდით შენ ჩვენთან ერთად წამოყვალ შეჭერდი. ცოცხალი გჭირდება.
ეს უკანასკნელი იყო. და ეს რა იყო? წარმოდგენა არ მაქვს. ადრე არ მინახავს რომ ადამიანს მოეკლა დემონი. მაშ ისეთი ძალა. ას დემონები მინახავს ასე შორს ჭრილოეთში. ალბათ მაშ რაღაც განსაკუთრებულია და მაგიტომაც ჭირდებათ ის. ვიქტორ ფრანკენშტაინი. როგორ ჩანს ეს სიმართლეა? ისოცხალია. თქვენი უმაღლესობა. ეს გარეული ცხოველია თქვენი უმაღლესობა. გავანადგუროთ და მორჩა. ესე იგი, შენ გაქვს გონება. სად ვარ? აქ როგორ აღმოჩდი? მათ ვინც დაგესხნენ თავს რა უნდოდეთ? არ ვიცი, ისინი ახსენებდნენ ნაბერიას. მათ სოცხალი სჭირდებათ. ნაბერიას სოცხალი სჭირდება. ეს კიდევ ერთი მიზეზია მის მოსაკლავად. გიდეონ. ის ცხოველი არ არის. Not it. ჩემი სახელია ლეონორი. მე გარგონიის ორდენის დედოფალი ვარ. ეს გიდეონია ჩემი თავსარდალი. შენ თავს დაგესხა 4 დემონი, რომელთაც ხელმძღვანელობს შავი პრინცი ნაბერია. საბედნიეროს აფერი და კეზაია ახლოს აღმოჩნდნენ. ისინი მიხვდნენ ვინ იყავი შენ და წამოგიყვანეს ჩვენ სახლში. To our home. გარგონის ორდენი შეიგნა მთავარ ანგელოზ მიქაელეს ბრძანებით. ჩვენი უპირველესი მოვალეობა ვებრძოლოთ დემონებს. 666 დემონთა ლეგიონი იქნა გამოშვებული ჯოჯოხეთიდან სატანის იქ მოხვედრის შემდეგ. ხალხს გონიათ, რომ ჩვენ მხოლოდ სამკაულები ვართ. მათ არ იციან და არ შეუძლიათ გაიგონ, რომ ყოველდღიურად ჩვენი ირგვლივ ომი მიმდინარეობს. ომი, რომელიც ერთხელაც იქნება და გადაწყვეტს კაცობრიობის ბედს. შენ ჩაგითრიეს ამ ომში. მე არ მაყევლებს ადამიანს ეს სამყარო. დიახ, ჩვენ ვიცით თქვენი ისტორია. თქვენ გამოგაგდოთ თქვენმა შემქმნელმა და ახლა მარტო ხართ. აქ შენ სიხარულით მიგიღებენ. ხო, აქ დარჩი. მანამ სანამ არ გავიგებ რისთვის ჭირდები ნაბერიას. და აქ წმინდა კედლები დაგიცავენ. მე ჩემი გზით მივდივარ. თქვენ უმაყლესობა, ამან ვიქტორ ფრანკენშტაინის სონ მოკლა. ის განრისხებული იყო. მისთვის ხომ არავის უსწავლებია ემოციების მართვა. ის იმაზე მეტად ადამიანურია, ვიდრე თვითონ გონია. ფრანკენშტაინმა ალბათ სახელი არ დაგარქვა. მინდა რომ ადამი გერქვას. დამიჯერი ადამ, თითოეულ ადამიანს აქვს თავისი დანიშნულება. შენი ჯერჯერობით არ არის გარკვეული. ეს მანტიები ეკუთვნოდა ჩვენ დაღუპულ დაძმებს. ტერი ყოველთვის რიცხობრივად გჯობნიდა. ძველი გამარჯვებების შემდეგ ჩვენ რიცხვდება. დემონები ჯერ კიდევ ისეთი ძლიერები არიან. ბრძოლა რომ შეძლო, დედოფალმა ბრძანაში ფსიარაღი ის მოცემა. დემონთა დამხობა შეიძლება რელიქვიებით, მაგალითად წმინდა წყლით, ან ჯვრით. საგნები ხდებიან წმინდა გარგონის ორდენის ნიშნის ამოკვეთით.
დამხობა. როცა დემონი კვდება, მისი სული მიდის ჯოჯოხეთში და ის რჩება საუკუნეების განმავლობაში. და როგორ დაემხობა გარგონია? ჩვენ სამყაროს წმინდა ფნილებები ვართ, ჩვენ აღვდგებით. მხოლოდ იმ არსებებისაგან, რომელთაც სული არ აქვთ. ეგ შენ არ გჭირდება და ძალიან მძიმეა. Far too heavy to wield. Adam, შენ ყველაზე ძლიერი, სწრაფი და ამტანი ადამიანთა შორის. და შენ შეგიძლია გამოიყენო ეს იარაღი ომში, რომელიც შემოწილე შენ უკვე ხარ. ჩემთვის ულერთიანამდე ენდემონი დაამარცხა. მისი მოკვლის ნება უნდა მოგეცა. მე არ გამოვრიცხავ საშიშროებას, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ ადამი ცოცხალია. სიცოცხლე კი წმინდაა. ის არ დაბადებულა, ისევე როგორც ჩვენ კიდეონ. აიღე. და ჩაკეტე. მის ნაბერიას ხელში არ მეჩაუვარდეს. ეს ხოლო წიგნია თქვენ უმაღლესობა. ეს არის დასტური, იმისა რომ ამიერიდან უფალი არ არის ერთადერთ შემოქმედი. ადამ, თუ გადაიფიქრებ, ფაქ დაბრუნება ყოველთვის შეგიძლია. ნდობა, ეს არის შეცდომა, რომელიც ყველაზე ერთხელ უშვებს. და მე გავეშურე ქვეყნიერების ყველაზე შორეულ ადგილას, სადაც ვერც ადამიანები, ვერც დემონები და ვერც გარგონიელები ვერ მიპოვიდნენ. დიდი დრო გავიდა, იმდენი რომ სათვალავი ამერია, მაგრამ არც დავბერდი და არც მოვკვდი, როგორც ეს ადამიანებს ემართებათ. ეს ვიქტორ ფრანკენშტაინის ბოლო წევლა იყო. მე მეკონდა რომ ნაბერის დემონებს დავავიწყდი, მაგრამ შევწდი. და მე მათზე გადმოვაფქვი მთელი ჩემი რისხვა. დიდი ხანი ვიმალებოდი. ახლა კი მინადირები მათზე, ვინ ჩემზე ნადირობს. და დაბრუნდი იქ, საიდანაც დიდი ხნის წინ წამოვედი. ადამიანთა სამყარო ძალიან შეიცვალა, სანამ მე არ ვიყავი. მაგრამ რაღაც არ იცვლებოდა. თუ დემონებმა შეძლეს ჩემი ჯვაძებნა ასე შორს, მაშინ არ გავჭირდება ჩემი აქ მოწებნა. ამიტომ უნდა დავასწრო და პირველმა უნდა ვიპოვო ისინი. სად არის ნაბერია? პოლიცია! დაუშვი იარაღი!
Good evening, Mr. Wessex. საგამომშვიდობისა მისტერ ვესექსი. სად არის სიცოცხლის დასაწყისი და სად ბოლო? ეს ექსპერიმენტი წარმოადგენს 3 წლის მუშაობის შედეგს. დროს გაუფრთხილდით დოქტორ ვაით. გთხოვთ ჩემი მტყულად არ გაფალანგოთ. ვიწყებთ რეანიმაციას. ფიქსატორები დაყენებულია. გენერატორი ჩართულია. კარდიოსტიმულატორი ადგილზეა. საწყისი ძალა 3 ჯოული. ოქმისთვის ობიექტის გული მუშაობს. დავიწყოთ 3 2 1 გაშვება ბაზმები ზედა ნაწილსა და ფეხებში დიამინირება გააქტიურება ორივე ნაწილში პარკუჭი მუშაობს გული იყვება ეკტოლოგიური სისტემა გრაფიკითა ეკტოლოგიური სისტემა გრაფიკითა ობიექტ ფიბრილაცია აქვს. შეიმჩნევა გულის გაჩერება. გაზარდეთ მოხტი 50 ჯოულამდე. დენიზალა 50 ჯოული. გული ფეთქავს. დეფიბრილაცია არ არის. გაორმაგეთ. დაბო 100 პულსი. ეცემა. ტარა. კიდევ გაორმაგე. არა, არ შემიძლია. გაორმაგე. ესე მას მოკლავს. ის ისედაც მკვდარია. 200 ჯოული. იგი. შენ გამოგივა. პულსი აღდგა. ხელოვნური სუნთქვა. დახმარება ჩართულია. ყველა მაჩვენებელი სტაბილურია. ის სუნთქავს. სერ. პრობლემა გვაქვს. დარწმუნებული ხარ? არა, სერ, მაგრამ ისი შეტევა ძალა და სისწრაფე, ისეთივე როგორც გარგონიელების. ის მონსტრია, 7 ჩვენიანი დასცა, მხოლოდ მე შევძელი გამოვსეულიყავე. ფიქრობ დავჭერი, დავჭერი. მან 7 დემონი გაანადგურა. მაგრამ შენ გამოიკეცი. მე ფიქრობ, რომ თქვენთვის საინტერესო იქნებოდა. კი, შენ ფიქრობდი. შენ ფიქრობდი, რომ იცი ჩემი სურვილები. მაგრამ თუ გავითვალისწინებთ, რამდენი ხანია ნადირობთ ამ სურჩულზე, შენ გადაწყვიტე, რომ უმჯობესი იყო მოგეყოლა ჩემთვის ვიდრე დაგეჭირა. ასეთი იყო შენი არჩევანი. დიახ. საინტერესოა. არ კაპეტო იგულისხმა რომ იცი ჩემი სურვილები. გასაგებია? მოპატიეთ პრინცონა ვერია. აფერ თუ ფიქრობ რომ არა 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 When do you begin? როდის დაიწყებს საფინალო ეტაპს? მისტერ ვესექსი, თქვენ საქმიანობა ძნელია, გასაცხლავი ერთხა ეს ერთია, მაგრამ ადამიანების აჯერა შეგვიძლია. ნუთუ. და რა იცი თქვენ მეცნიერზე, რომელიც სახელიც ვიქტორ ფრანკენშტაინი. ფრანკენშტაინი, ეს მითია. საფრთხობელარეთის პატარა ბავშვებს აშინებდნენ. ყველა მეცნიერი სკეპტიკოსია დოქტორ ვაით, მაგრამ მე ვიმედოვნებდი, რომ თქვენ სფეროში მომუშავე მეცნიერი უნდა დაინტერესებულიყო, ქონდა თუ არა ამ მიცმ რამე რეალური საფუძველი.
ლექტრობა იმპერიოში არ არსებობდა, მაგრამ სხეულების მუხტის გადაცემა და საწავიდა იგი, თუ მან გააცოცხლა სხეული, რატომ უზიარებს თავის გამოცდილებას სამყაროს? რატომ აცილებს გადაარჩინოს სიცოცხლე? იქნებ ის ისეთივე ძილოვანი არ იყოს, როგორც თქვენ ხართ, დოქტორო ვაით. თითოეული მეცნიერი აკეთებს ჩანაწერს, მაშინ კი როდესაც ექსპერიმენტის შედეგი არ აქვს, კი რაღაც მაინც უნდა იყოს, ჩანახატები ან ჩანაწერები ან რაიმე. Something. Но наполни ара, если мы сами ничего не знаем о себос. Маграм то Франкенштейн ма შეძლო და მან გააცოცხლა ადამიანი. Кен გინდათ რომ შეისწავლოთ? გასაკვირველია. Мистер Вестеркс, მაგრამ ის ახლა 200 წელზე მეტის ხნის იქნებოდა და მისგან შესაძლოა მხოლოდ ძვლები გადარჩა. ის პირველია და ერთადერთი დოქტორო ვაით, ვინ იცის რამდენ ხარ შეუძლია იცოცხლოს ასეთმა სუბიექტმა. ჩვენიომი უნდა მიმდინარეობდეს ჩრდილში. ეს არ არის ბრძოლის სველი, სადაც რასაც გინდა იმას გააკეთებ. მე არ ვიწევდი მონებს. თავსოგვა ჩვენ თითქოს ეს ჩვენი გულისთვის გააკეთე. ან ხალხისთვის, შენ მხოლოდ შენ თავზე ფიქრობ, ადამ. შენ იცი რომ ადამიანი დაიღუპა იმ ჩიხში. მე არ მომიკლავს, შენმა ქვედებამ გამოიწვია ეს სიკვდილი. სხვა დროს ფრთხილად ვიმოქმედებ, სხვა დრო აღარ გექნება. შენ აქ დარჩები, მანამ სანამ დედოფალი არ გადაწყვეტს რა გააკეთოს. თქვენ არ შეგიძლიათ ჩემი დაკავება, ლეონორ. მე არ შემიძლია გავრცხო და ამ ქალაქის ქუჩებში გაგიშვა. ჩემი ცხოვრება ჩემია და მან შენ სიცოცხლე არ მოგნიჭები აღმერთის ნებასურვილით. ის შეკვლეს ლაბორატორიაში და რადგან შენ მას არაფასებ, მე გავაკეთებ მას, რაც მევალება. მაშინ შენ აფერიაზე უკეთესი არაფერი ყოფილ ხარ. შენ შეხვდით და თავდაპირველად მინდოდა მომეკალი, მაგრამ თვალებში ჩაგხედე. და იცი რა დავინახე? სული არა, სულის ნაწილები. ახლა კი მათში მხოლოდ სიბნელეს ხედავ. მე არ ვიცი სხვა გზა. ადამიანი არ ვარ. არც გარგონიელი, არც დემონი. მე სხვებს არ გავარ. აფერ როგორ გინდა ის არსება ეკლესიიდან გამოვიყვანო? გარგონიელები მას ისე დაიცამენ, როგორც თავისიანს. დიახ, მე ეს გავითვალისწინე, ჩვენი დანაკარგი დიდი იქნება, მაგრამ გამართლებული. ზორიელ, ჩემს ლეგიონში არ ყოფილა ისეთი მეთაური, როგორიც შენ ხარ. თავი რომ გაეწირათ ისე როგორც შენ, შენ იცი რა მოუამათ. ეს არ დაგავიწყდეს. დადი და აქ მოიყვანე ფრანკენშტეინის მონსტრი. დემონები გროვდებიან ტაძრის მახლობლად. რამდენი არიან? 500-მდე. მერთო, დაგვეხმარე და დააბრუნე ყველა დემონი ჯოჯოხეთში.
Mostri daitsarit. Maskaqebi, aphed. Ravichari tanto ba shekribet rachizleba beuri kven gadarchenis ukanas qali imedi khart es tkveni tsminda da tsminda movaleoba მომეცი არ არის მე უნდა ვიბრძოლო საი აა მე შენ დაგეხმარები არა მე მინდა ლაფერთან ერთად ვიყო ორდენი მიკრძალავს ეს კი შესაძლებელი იქნება იჩქარეთ, ძმებს დაეხმარეთ. სად არის ნაბერია? ისინი შენგელოდებიან. რას ნიშნავს ისინი მელოდებიან? ჩვენ ვიცოდით რომ გარგონიელები ყველაფერს გააკეთებდნენ იმისათვის რომ ნაბერიელებს ხელში არ ჩავარდნოდი მაგრამ ძოლის გადაწყვეტისას მათ დაცვის გარეშე დაქტოვეს მთავარი განძი ჩვენი მიზანი იყო რომ გიდეონს და დანარჩენების ყურადღება მიგვეპყრო ამა შეტყობინება მოიტანა საწაიყვანა აზორი მის რა შენი საქმეა
კიდე ის გადაარჩინო, მახო შენ დაგატყვევა. მაშინ ეზიზღები, შენ მისთვის მორიგი შეცდომა ხარ. სად არის? ვალტონის თეატრში, ვიდეონმა შენი ქუნდები გიყვანოს ლეონორის გასაცვლელად. ფილმს ახმოვანებს საიტი mykadri.com. აუტანელი ტკივილი დემონებს. სინათლე მიიღეთ და იცავ ისინი. ბატონო. რას გვიბრძანებ? კიდევ ერთხელ დაფიქრდით. დრო არის მეს, არ შეიძლება ისინი ამიყვანოთ ან გავცვალოთ. პასუხისგებლობა ჩემ თავზე ვიღებ. თქვენ არ გაქვთ ამის უფლება. არავის არ აქვს. არსებობს ზედოფლის აკრძალვა. ძალაუფლება პრობლემა არაა, მაგრამ ეს საშიშია. თქვენ იცით, რომ მე ვიცი ყველაფერი. მაგრამ ლეონორი მთელი ორდენის სულიერ ლიდერია. იგი ჩვენი უკანასკნელი კავშირია უხუცეს ანგელოზებთან. მის გარეშე ჩვენ მხოლოდ საცოდავი მებრძოლების გროვა ვართ, რომელსაც დამატებითი ძალა აღარ ხავს. ეს გინდათ? მერთომა პატიე. ადგილზე დარჩი გიდეონ. ხენ უმაღლესობა, ტყუილად მოხვედი. იარაღი. უიარაღოდ ვარ. როგორც მთხოვე. სად არის ფრანკენშტაინის ქმნილება? არ ვიცი. როცა მე მივედი დაზარში, ის უკვე გაქცეული იყო. მოიცადე. მე ჩანაწერები მოვიტანე. გიდეონ. არა. ხელში ვიქტორ ფრანკენშტაინის დღიური მიჭირავს. ეს ვიპოვეთ იმ ადამიანის გვერდით, რომელიც მან შექმნა 200 წლის წინ. მაშინ დეტალურად არის აღწერილი, როგორი ჩაიფიქრა და შექმნა თავის საზარელი ქმნილება. გაძლევ იმისთვის, რომ გადავარჩინო ჩემი დედოფალი. გიდეონ, გიბრძანებ, წაიღე დღიური და ნება მომეცი, რომ აღსდგე.
ეს დღეთილით მივიღეთ. მორგმა მოკვიდა. გუძლი დაზიანებულია, მაგრამ დანარჩენი ორგანოები ჯამრთელია. დაზე იგი სხვებთან ერთად. ეს რა არის? ვიქტორ ფრანკენშტაინის დღიურია. თვითონ აღწერა, როგორ გააცოცხლა თავისი პირმშო. ეს დიდი მონაპოვარია. აქ ყველაფერი იმისათვის, რომ მკვდრები დავაღოდგინოთ. და ეს ხალხმა გადაწყვიტოს. ვენი თქვით ვიქტორ ფრანკენშტაინის ქმნილება. მე უფრო ფასეულენა მოგიტანეთ. ფრანკენშტაინი? თქვენ თქვით, რომ სადღაც უნდა ყოფილიყო ჩანაწერები. სად ნახეთ? ნამდვილია? ამას თქვენ ითქვით. შენ დავკარგეთ 16 საუკეთესო მეომარი. ის აქ არ უნდა მოგვეყანა. ეს ყველაფერი იმ მონსტრის გამო მოხდა. თქვენ დამეშავი არ ხართ, არ დააბრუნო. შემეშალოთ გეური რომ ჩავკეტე. ეს ყველაფერი კაცობრიობის გამო მოხდა. სისულელი აქ არაფერია, მაგრამ ახლა იმართება მიცის იმ დღიური შესახებ. მას ასე რატომ უწოდებ? კარგი, მან იცის ამ დღიური შესახებ. და თქვენ რას გააკეთებთ? მოძებნი ადამი შეკრიბე ყველა გარგონიელი და აყენე სახურავებზე. და როცა ჩვენ მას მოძებნით, აქ მოვიყვანოთ. გავწიროთ ჩვენი ძმები და დავიცვათ ის. თუ დავამთავრდეთ ეს ყველაფერი და პრიზი წავართვით ნაბერიას. მართალია ღმერთ სამიუცია ადამიანისთვის სიცოცხლე, მაგრამ მას უფლება მისცა რომ 200 წელი ეცოცხლა ყველაფრის მიუხედავად. ვერც შენ და ვერც მე ვერ წავალთ უფლის წინააღმდეგ. ადრე თუ გვიან თქვენ უმაღლესობა არჩევანის საშუალება აღარ გვექნება. გველთევზები, რა თქვი? ელექტრული გველთევზები, აი საიდან იღებდა იგი ამ ზალას? საერთოდ ეს თევზია. 6 ელექტრული გველთევზისაგან მიიღება 500 ვოლტი. ეს 3000 ვოლტი. ძაბვის ხანგრძლივობა 3.5 წამის ხანგრძლივობით. ეს 15000 ჯოულია. საინტერესოა, რამდენი ხანი იცოცხლა? წარმოიდგინე, რამდენი ენერგია პულსირებდა ვენებში, რომ აიმუშავებინათ გული, ფილტვები, ნერვული სისტემა. გადაიტანო ასეთი რამ. რა მოკლავდა მას? შეხედე. ისინი ერთმანეთს მიიზიდავენ. მას ინტელექტის მაღალი დონე აქვს. იგინე ვიქტორ ფრანკენშტაინმა უბრალოდ ეს ასე დახატა. მინდა შევამოწმო უჯრედის აღდგენის ფორმულა. ჩვენ რაღაცა გამოგვრჩა.
თავი დაანებეთ. ოდეს გიხდი ჩემი დაცვის გამო. კაზერ უნდა გეკაკუნებინა, ასეთი უსიამოვნება ალბათ არ მოხდებოდა. ვიხარ? ჩარლზ ვესექსი. შენ ფრანკენშტაინი უნდა იყო. ჩემი სახელი ადამი. ჩვენ ყველანი მამების შვილები ვართ. ეს ასე არ არის? წარმოშობის უარყოფა უკსრულში გადავარდნას ნიშნავს. მე ხელოსანი ვარ, პროგრესის მამოძრავებელი, როგორც მამა შენი. მე ვცდილობ გავარღვიო სიკვდილის საზღვარი. ეს კი დოქტორი ვაითია, მსოფლიოს საუკეთესო ელექტროფიზიოლოგი. გამარჯობა. მე ვცდილობ გავინაურო ვიქტორ ფრანკენშტაინის უბრწყინვალესი ტრიუმფი. უკვე დიდი ხანია. რაც დღიურში წავიკითხე, ძალიან დამეხმარა. გამოიჩიე გონიერება, ადამ. შენ ცოცხალი საოცრება ხარ. შენ ინახავ იმ პასუხებს, რომელსაც დიდი ხანია ეძებენ. მე თვითონ ვეძებ პასუხებს. რა თქმა უნდა, დარჩი. დაგვეხმარე გავიგოთ მამაშენის ნამუშევარი და ერთად ყველა პასუხს ვიპოვით. დიახ, ვიქტორ ფრანკენშტაინმა სიცოცხლე მოგცა, მაგრამ ვერ შეძლო აღედგინა სული. ასეა. ვიქტორ ფრანკენშტაინის ტყიური. ასეთ ჩვენს ცხოველის კვალი, ის შესაძლოა ყველგან იყოს. ის იპოვის ადგილს, სადაც შეისწავლის დღიურს და დაბრუნდება. დაბრუნდება. დიახ, მე ამ ცხოველს თითქმის 200 წელია დავდებ. ის ნამდვილად დაბრუნდება. რატომ? მისტერ ვესექსი. პასუხები. რით შემიძლია დაგეხმაროთ დოქტორო? დასაწყისისათვის გთხოვთ ამიხსნათ რა ხდება აქ. შემოიჭრენ და უსაფრთხოების პრობლემაა. დიდი პატივისცემის და მიუხედავად ვერ უნდა გითხრათ, რომ ფრანკენშტაინის ქმნილება ცოცხალია. წადით სახლში და დაისვენეთ. თქვენ ვინ გახართ? ეს ბატონი ჩვენთვის მუშაობს. უსაფრთხოების სპეციალისტია, თუ გნებავთ. თქვენმა სპეციალისტმა დაამსხვრია ყველა იმედი იმ ქმნილების შესწავლასთან დაკავშირებით. თქვენ გაიგეთ, რომ მისი სიტყვები ისედეს პასუხებს, მე კი ის ვარ, ვისაც შეუძლია ამ პასუხებს გაცემა, მხოლოდ მე. შესაძლოა მართალი ხართ. თქვენ დაიღალათ იქ იმ უკვე გვიანია. თქვენ ნამდვილად უნდა დაისვენოთ. დასვენება მისტერ ვესექსი. ჩვენ აღარ გვაქვს არასდროული დაასკვნილება და რა შეგიძლიათ გააკეთოთ ახლა? მაგრამ სერ, ჩვენ შეგატყობინებთ თუ ვიპოვით ან ერთს ან მეორეს. სახლში წადეთ დოქტორო. მე ვიწერ შეშლილის ხილვებს. ჩემი მეთოდები და მოტივები მეცნიერულად გამართლებულია. სიცოცხლის წარდგენის მეთოდებისა და გზის შესწავლა. საჭირო იყო მხოლოდ სამუშაო მასალა და მე ის აღმოვაჩინე სასაფლაოზე. ჩემი გამოკვლევა და არღვევს სიკვდილს სიცოცხლის ბუნებრივ საზღვარს. გმადლობთ. შენ დარწმუნებული ხარ, რომ იგი მასთან მივა? მას ისჭირდება. მას ჭირდება დახმარება ჩანაწერების გასაგებად. ამას კი მისგან გაიგებს.
არაფერს დაგიშავებ. წამოვყევი. რატო მომდევდი? რამდენ ხანში შეგძლია ადამიანს გაცოცხლება? ამის თქმა არ შემიძლია. ეს დაგეხმარებათ. მაგრამ მე არ მქონია მისი ბოლომდე დაკითხვის საშუალება. და მე რომ ასწავლო ინსტიტუტში. წავიდე სადმე უფრო შორს, მაგრამ იქ არის მოწყობილებებ ჩანაწერები, არა შენ არიცივისთვის მუშაობა. მისტერ ვესტერქსისათვის ის არ არის, ვინც თქვენ გონიათ. მიმდინარეობს ომი და ხალხმა მის შესახებ არაფერი იცის. ის მრავალი საუკუნეა გრძელდება და შეუძლია რომ დაღუპოს კაცობრიობა. და ვინ ვისებს? გარგონიელები და დემონები. ვეფიქრობ თქვენი უფროსი დემონების პრინცია მის სახელია ნაბერია, დემონების პრინცი. იგი 200 წელზე მეტია მეძებს, ახლა კი უკვე ვიცირისთვის. ამ ქუჩიდან უნდა წავიდეთ. გამოყევით. ნაბერია გვამებს ინსტიტუტის შენობის ქვეშ ინახავს. გვამებს? არა, ჩვენ ჯერ შეგვიძლია ადამიანებზე ცდების ჩატარება. ვნახეს ხეულები და შეიძლება თმათგან აღადგინონ ისეთი მონსტრები, როგორიც მე ვარ. რა თქვით, რა გქვიათ, ადამი? ადამი. გარგონიის დედოფალმა დამარხო ეს სახელი. დიახ, მე მესმის თქვენი ტვინი ალბათ დაზიანდა რეანიმაციის დროს. ეს ყველაფერი სიმართლეა. სიმართლეა. აბატეთ, მაგრამ მე ამჯერა გარგონიელებისა და დემონების არსებობის. ფრანკენშტაინ. ეს მაგმას დაлахროს. გაიქეცი. შენი ახსასრულის დღეა. ნახეს ხეულები. თქვენ ვერ შეძლებთ მან გაკონტროლებას. კონტროლი ჩვენთვის არასოდეს წარმოადგენდა პრობლემას. არსებობს მილიონობით სული დემონებისა, რომელსაც დაეუფლებიან ხეულებს. რათა კიდევ ერთხელ მიეცეთ შანსი დაბრუნდეთ ჩვენ სამყაროში. მე რა შუაში ვარ? ეს ყველაფერი ჩემთან რა კავშირშია? შენ სული არ გაქვს. დემონს კი შეუძლია მხოლოდ უსულო სხეულის დაპატრონება. არა. არა. ჩვენ გვაქვს თეორი. და შენ აღარაფერში აღარ გჭირდება ცოცხალი. ის ცოცხალი გჭირდება. ის უნდა შევისწავლოთ. წამოიყვანე ჩვენთან. წაიკითხავთ ხოლმე და შეისწავლი გვამებს. გვამი არ გვაჩვენებს როგორ მუშაობს ორგანიზმი და როგორ რეაგირებს ეს. ლაბორატორია შემიძლია გავჭრა და ცოცხალი მყავდეს სანამ ტესტს ჩავატარებ. გამარადგურებ ეს ადამიანთან მუშაობას.
ፊዩሪ კიდევ ცოტაც ეხლა ჭლება უნდა გაგიკეროთ იქ კარადაშია ახლავე და ჯეკი და ჯეკი გთხო და ჯეკი გთხო ნუგეშინია და ჯეკი აქ დარჩენა შეიძლება თქო უნდა მოძრაობ დემონები ყველგან გვეძებენ ლეონორთან უნდა წავიდეთ კარგონის დედოფალთან ის ერთადერთია ვისაც ჩვენი დახმარება შეუძლია თქვენის ნახეთ ნახეთ რა არის ის მე არ ვიცი რა ნახე ისინი მოვლენ მათ თქვენი დახმარება შეიძლებათ რაში უნდა დავეხმარო უნდა გავუწეს ხოლმე გუდრების არმია რათა დაიყვანო საყვარო დაუმორჩილებელ დემონებს ეს არ მოხდება არასოდეს თავდაპირველად ისინი გაანადგურებენ გარგონიის სამეფოს გარგონიელები ცოტანი დარჩნენ მათ შანსი აღარ აქვთ შემდეგ ნაბერია შეებრძოლება ადამიანებს დაიმორჩილებს და დაიმონებს თქვენი საყვარო დაემხობა და თქვენ მე რა შუაში ვარ როგორ თუ არ ხარ შუაში შენ სხვა სამყაროს ნაწილი ხარ არა მე სხვა ვარ არა თქვენ სხვა არ ხართ მე რვა სხვადასხვა სხეულისაგან შემქმნეს მე მონსტრი ვარ ხოლო ამ შემთხვევაში თუ მონსტრებით მოიქცევით მე ჯერ რასულს გადამიხდი მადლობა ადამიანისათვის. ო, ჩვენც ხოლმე ხანდახან სასარგებლოები. მის მინი ადამ. ორიო ქარ არის სერ როგორ გძნობ თავს უარესად და ყოფილი ვარ რა დაემართა ვიქტორ ფრანკენშტაინს? ამბობენ იგი გაქრა ცოლის სიკვდილის შემდეგ. მე მოვკალი ვისი ცოლი. ის მე გამომედევნა. და მასაც მოკლავდი.
აგრებს გაიყიდა. მე ის მეძებოდა. ვინმე კიდე მოგიკლავთ? ხოლო დემონები. ბოლომდე წავიკითხე. ჩანს რომ ამ პროცესში შეცვალა. გასაკვირველია მისი მეთოდი დაუჯერებელია, თითქოს გაუგონარი. მაგრამ შემიძლია გამიმეორო. შეიძლება უკეთესადაც კი. ჰაკისტეინმა თქვენ აგიტყვათ კომპანია. ხომ მართალია? მან არ შეასრულა დანაპირები. აი თუ მე ისთვის მოხვედით. რათა მე შევასრულო ჰაკისტეინის დაპირება. კარლ, მე მიიღე შეტყობინება, მეგონა უკვე გეძინა. ახლა ვიწადი ინსტიტუტიდან. წავიდე, სადგურზე შევხვდეთ. მაგრამ მე უნდა დავამთავრო მონაცემები. კარლ, თხო, დამიჯერე საქმეთღიურს ეხება. 20 წუთში ვიქნები. გელოდები, კარგად. საჭირო არ იყო. პროცესში შესახება იმდენი ვეცის რამდენიც მე და თუ თქვენ სიმართლეს ლაპარაკობთ, ის განსაცდელჭია. ის ჩვენ არ გჭირდება. ისიც თქვენი საჭიროება მთავარი არ არის. მე თქვენ გამოყვებით. დაგიცავთ. გარგონის დედოფალთან წადით 1 საათი შემდეგ შევხვდეთ. ტარა, სამაგიეროდ შეგაძლევთ ხოლმე თქვენი საკუთარი თავი დაიცვათ, როგორც თქვით. გამომართვით. ცენტრალური სადგური. კარლ. მაპატიე. რა? მე მაიძულეს არჩევნის გასაშვალება არ მქონდა, მაიძულეს. უკან მიიხედე. სამუშაოს დაუბრუნდით დოქტორ ვაით. ხელი გაუხვით. შენ მომატყუე. დიახ, მოგატყუე, მაგრამ ჩემი თავი მოვალეობა ადამიანების დაცვა. გარაეწერა იმ დღეურში. ეს არის ჩემი განჩენის ქრონიკა. ვინ ვარ მე? რა ვარ მე? შენ უნიკალური ხარ და მარტოსული ვარ ყოფილი შენი შემქმნელისა და ადამიანებისაგან. და შედეგად შენ რის თქვით ხარ სავსე? ამის გასაგებად დღიური არაა საჭირო. აბერია ნახა საშუალება რათა უხბოს და დააბრუნოს ყველა დემონი დედამიწაზე. როგორ? იმ სხეულების დაბრუნებით, რომელსაც არ აქვს სული. ხოლო ტკურებს არ აქვს სული და რატო დაეუფლებიან აკვდრებს დემონები? ვერ დაეუფლებიან. თუ შეიძლება ტკურების გაცოცხლება, ნაბერია მამას საუკუნეების განმავლობაში გეგმავდა. ვიქტორ ფრანკენშტაინმა კი ეს შესაძლებელი გახადა. საიდან იცი? მე ვნახე სხეულები, იქ 10000-ობით არის. სად? ჩვენ შენი მეგობრები ვართ ადამ, ჩვენ აღარ გვაკონტროლებს ჩვენი. ფრანკენშტაინი დღეურ შენ გაქვს, უნდა მიხვდე რომ ის გაანადგურო. გარემოებები შეიცვალა. მე ახლა მარტო არ ვარ, ადამიანია, მეცნიერი. მე მას უნდა გაუფრთხილდე. ჩვენ გარაგინდა. გაგუყანეთ აქედან. მაშინ გეტყვით სად უნდა მოგუძებნოთ იგი. აქ მოვყან მეცნიერს და მე წადეთ სადაც მოგისურვებ. მე ბევრი შეცდომა დაუშვიათა. ახალი აღარ მჭირდება. თქვენს ემოციებს უწმინეს მოვალეობაზე მაღლა აყენებთ. გაჰყევი უკან გიდეონ და როგორც კი გაიგებს ადარეთ ღიური. მოკალი ის.
Agavi tqda me ar maksuli upali shen namdula dakhtsvelis manve ugo dakhtsvela მე ვიცი ვიხარ თქვენ და რაც გინდათ. მე ამას არ გავაკეთებ. მოკვდები და ამაში არ დაგეხმარებით. I'd rather die. კენდა დაიბრუნოთ ის მაშინ მაჩვენეთ როგორ შესანიშნავია. მადლობა დოქტორ ვაით. Thank you Dr. Wright. Dedofalo. My queen,
ჩვენი ბავითო ჩხული. We found the creature. Sir. უჩხული აქ არის. კაცი, და რა უჩხული? Not yet. ეს აქ არის. This is the place. მას აქ მოყავდით. ის ჩემია. ნაპერია. ფრანკენშტაინ. რა კარგია რომ აქ ხარ. მე აქ იმისათვის მოვადი რომ შენ გაგანადგურო და ეს ადგილის გარგოდიელებს ორდენმა უნდა იოსებოს. შენ ვერ შეძლებ. ვერ დამამარცხე. მე კი ასეთი ადგილები მრავლად მაქვს მთელ სოფლიოში. ხოლო ორდესსა და კაცობრიობას ვერაფერი გადაარჩეს და გუფისაგან. მით უმეტეს ისეთი ურჩხული როგორიც შეხარ. შეიყვანეს პაროლი. პაროლი არასწორია. გვიანია დოქტორ ვაით. ყველაფერი გვაქვს რაც გჭირდება. მე დემონების პრინცი ვარ და შენ დაიჩოქებ ჩემს წინ.
hold it for me! Ne vici ragindadam, da ragindoda qoveltvis. Mi atasobit shevkhnim nairs, atasobit. Me vakrovebdi qvamebs saukuneebis ganmalobashi. Tito sisasaxteba im demonis suli, romelsats jojoxetidan moviqmov. Shen pirveli iknebi. Ert-erti chvengani gaxtebi. Da shen agar iknebi marto. Alone. You are in my room. In a tutti ashpo. Tima in sure. Rapture. თქვენ უდიდებულესობა, ისინი ყველანი გათუსხდებიან და უძლეველები იქნებიან. განადგურეთ. განადგურეთ ყველა. ხეულების გათავისუფლება. მოგესალმები ჩემო შვილო. ჩვენ დაეუფლეს სახელგანთმულს ხეულს. მე შენი შვილი არ ვარ. ეს ჩემი სხეულია. არა, ეს შეუძლებელია. შენს სული გაქვს. Thank you.
იდეონი ვიცი მაშინ რატომ გადამარჩინე იმიტომ რომ შენ როგორც იქნა მიაგენი დანიშნულებას თხიური სად არის მე ის აღარ მჭირდება ჩვენ არ ვითხოვს სიცოცხლეს რომელიც გვეძლება მაგრამ ყველას აქვს უფლება გაუფრთხილდეს და დაიცვას ის მე ვიბრძოდი ჩემი სიცოცხლის დასაცავად და როდესაც ბნელეთის ძალები დაბრუნდებიან თქვენ გეცოდინებათ რომ მე აქ ვარ ვიბრძი თქვენი სიცოცხლის დასაცავად მე დემონების დამამხობელი ვარ მე მამა ჩემი შვილი ვარ მე რანკენშტაინი ვარ ფილმს ახმოვანებდა დავით ზანგალაძე მაიკადრი წერტილი.com-ზე